Sagamam shidobis, megobrebo mogesalmebit qolas sardaidar dostodidan dges khom 4 shabatia, kho da 17 saati 17, tsotineta is rames nishnavs, ai 3:17 daitsera, gavedit pirdapir etershi da etersha gadatsema gzajvaredini, ezoteriko sanzo rodisharia da takomelikishvultan ertad, anzor mogesalmebit, sagamam shidobis. Mogesalmebit chvens maqurabels, smenels, vusurabt pozitivur dges kviras tsels da ase. Shemdeg shvidianebi nishnavs წარმატების. Იცი რა არის, აი გავიხედე თუ არა. ესე იგი დრო ხომ უნდა გამომეცხადებინა, რომ აი ვიწყებ ჩვენს გადაცემას მეთქი და აი 17, ასე დაიწერა. აი კეთილდღეობის მომტანი. ძალიან კარგი. კომბინაცია დაგხვდა ჩვენ. Შვენიერი, ესე იგი დღეს ისევ და ისევ ვაგრძელებთ სამზადის 2023 წლისთვის, ხომ ასე ესე იგი კარგად. და მე წამოგიღეთ. აი დავინახე. Ei, ხედავ. Და გვითხარი რა არის? Სანთელი, რომელიც ყველა ოჯახში უნდა იყოს და ყველა ოჯახმა უნდა დაანთოს ამ წელს, იმიტომ რომ აქ არის სპეციალური ის საიდუმლოებები, რომელსაც მოაქვს ბედნიერება. კაი, როდის უნდა დავანთოთ? ნახეთ როგორ არის ზუსტად ახალი წლის სუფრაზე, ერთ-ერთი მთავარი შეიარაღება შეიძლება ჩაითვალოს, რომ არის ეს სანთელი იქ, როცა უკვე სუფრას გავშლით, გავაწყობთ, შუაში ცენტრალურ ადგილას უნდა იწოდეს აი სანთელი და მის დადებითი ენერგია ყველა იმ წევრზე უნდა გადავიდეს. და ანზორ, რაც მაინტერესებს, აი ჩემ შემთხვევაში მაგალითად და ძალიან ბევრი ალბათ ისეთი ხელოვანი უწოდო საკუთარ თავს, მოკლედ ხელოვანი ადამიანი გვისმენს, მუსიკოსი და მოგიხსენება ხა ჩვენი გრაფიკი, ხო? ანუ წლებია უკვე 10 წელია, ძირითადად არ ხვდები ხოლმე სახლში, იმიტომ რომ მიწევს მუშაობა და ვარ ვქოთ ამას თუ რაღაცა მოკლედ რაღაცა რომელიღაცა ღონისძიების ასე ვთქვათ წაყვანა და მაინტერესებს ამ შემთხვევაში რა ხდება, ანუ ჩემი ოჯახის წევრები დამელოდნენ რომ ივალ მე რეავანთო თუ შემიძლია მანამდე ის უფრო ხო უნდა გავშალო თავისთავად და მე უნდა წავიდე ამ ღონისძიებაზე და როგორ გავაკეთოთ, ან ის ადამიანები ვინც თქვათ სახლში არ ხვდებია, თქვათ მეგობრების წრეში ხვდებიან და მე ბრუნდებიან სახლში, შეიძლება დაანთოთ იქ სადაც თქვენი ოჯახის წევრები მოიხსენიოს რომ თქვენი სახელი, ანუ სახლში უკვე ენთოს ეს სანთელი, როცა თქვენ არ იქნებით და გარდა ამისა შეიძლება 7-ში 14-ში საათს აქვს მიშობა, ეს მაინტერესებს. ასე თქვა იანვარს და 22-ში, რა თქმა უნდა, საათს ეს უკვე როცა გადადის დღე, ანუ ახალი დღის დასაწყისში 00:00-ზე უნდა დავა. აა, ესე იგი მაგდროს, ხო? და სადმე რესტორანში წავიღო და ესე დავანთო და ხელში მეჭიროს. შეიძლება. ამდენ ხალხზე არის მოქმედებს შესაბამისად ყველა დავკარგავთ სანთლის რესურსს. აა, ძალიან დიდი მადლობა. მე ვფიქრობ, ეგ ერთ-ერთი ჩემი სანთელია, ხო? ნამდვილად. მადლობა, მადლობა და მოკლედ აი ესეთი მომზადებული, მე მგონი ცხოვრებაში არ შევხვედრილო არ არც ერთ ახალ წელს და ზოგადად ყოველთვის აღვნიშნავ ხოლმე და ეხლაც გამეორდები და ეს არ არის უბრალო სიტყვები, ის რომ ჩემი ცხოვრება საგრძნობლად შეიცვალა, რაც მე გავიცანი ანზორ ოდიშარია. თავსაც რომ იქნება, იმიტომ რომ ესია და თქვენ გრძნობთ მე დარწმუნებული რაც უნდა დამეთანხმო და თუნდაც თავმდაბლობით შეხვდეთ ამ ფრაზას. მართლა ესია ხალხო და მადლობა პირიქით თქვენ რომ ესე გააფერადეთ და გაალამაზეთ ცხოვრება, იმიტომ რომ რაღაც გარკვეული ასაკის შემდეგ ამ რაც ათვალეს რომ ვიხსნით ადამიანები, არც ისეთი ფერადია ხოლმე ცხოვრება და ეხლა ეს ბოლო ერთი წელი მართლა შეიცვალა ჩემი ცხოვრება, საგძობა და მადლობა თქვენ და მიხარია ეს გადაცემა ზოგადად რომ არსებობს, იმიტომ რომ მე რომ გაუბედნიერდი და ჩემი ცხოვრება გახდა ნათელი და აღარ არის ისეთ ფერებში წარმოდგენილი, ფიქრობ ჩვენი გადაცემა სხვებს ეხმარება ის რომ გაუფერადოთ მათ ცხოვრება. ძალიან დიდი მადლობა. ეხლა ამ სანთელზე გვითხარით, ვისაც უნდა რომ შეიძინოს და ვისაც ეს მარტივად არ გადაეცა, ხო? ცენტრ ასპიროზაში, Facebook ან ასე თქვა Instagram გვერდზე შეუძლიათ მიიწერონ ან დარეკონ ცენტრის ნომერზე და შეიძლება აი ამ. კი ბატონო, მაშინ ასპიროზას ტელეფონის ნომერს შევახსენებ მე ჩვენს ძვირფას რადიო მსმელებს, იმიტომ რომ კომენტარები რომელიც იგზავნება გადაცემის განმავლობაში ძალიან ბევრს აინტერესებს ხოლმე თითოეულ კომენტარზე. ასე გზავნით უცხოეთში. უცხოეთში, ანუ ემიგრანტებისთვისაც შესაძლებელი და ბოლომდე უნდა ჩაიწვას? საკმარისი არის რომ მოიწვას თავი, თუმცა შეგვიძლია ეს გადავანაწილოთ დღესასწაულებზე. დღესასწაულებზე ეს არის 7, 14, რა თქმა უნდა პირველი და 22, შეგვიძლია ერთიანად ჩავწვათ და ყოველ დღეზე ცალკე სანთლები გამოვიყენოთ. და რა ლამაზ ფერებში არის, ესე იგი ასპიროზას ტელეფონის ნომერი.
numere. Cam ce unde ți-ai xuti șuidi șuidi. Odz da erti, odz da șuidi, sam odz da șuidmeti. Megobrebo, tuk surtro mai se mumza de bolat. Santlit lamazi, peradi santlit șahtet. Romosat cak ma odiseti didi zalax da energia, energia. Hai doar ucut baza, ucomite se mamu energia. Și aici ați dare cot aspiroza, telefonist număr. Și gărsa nem xuti șuidi șuidi, odz da erti, odz da șuidi, sam odz da șuidmeti. Dar asta varia garda imisarom. Საქართველოს ფარგლებს შეგიძლიათ შეუკვეთოთ და მიიღოთ, ასევე შესაძლებელია საქართველოს ფარგლებს მიღმაც, ანუ ნებისმიერ ადამიანს, ვისაც ექნება სურვილი გამოიგზავნება და ცოტა უნდა იჩქაროთ, იმიტომ რომ ახალი წლამდე რაღა დარჩა, ხო, არც არაფერი. Ხო, გადავიდეთ ნაძვისხვის დათქმას. ხო, იმიტომ იჩქარებით და ვლაპარაკობ, რომ მინდა ყველაფერი მოვასწროთ. ნაძვისხვი ჩვენ შეგვიძლია დავდგათ სასურველი 21-ში, ნუ ეს რიტუალურად ესე უწევს ხოლმე 21. Decembers, 22-ში, 23-ში, 24-ში, 25-ში, ყველაზე კარგი არის 25-ში, რომ არ დაგიმოლოთ, რა თქმა უნდა, ეს ცოტა დაგვიანებული არის საახალწლო განწყობისთვის, თუმცა 25 დეკემბერს ნაძვისხვის დადგმა და შემდეგ მისი პირველ თებერვლამდე გაჩერება სახლში არის საკმაოდ კარგი. ესე იგი პირველში შემოდის ისე ეს აღმოსავლური კალენდრის მიხედვით ამ კატა კურდღლის წელი. А вот что ж. Маграм პირველ თებერვლამდე სასურველია რომ ნაძვისხე იდგას სახლში, განსაკუთრებით ამ შემთხვევაში 25-დან პირველ თებერვლამდე. ეს არის ეზოთერული მნიშვნელობა, ასე თქვა, ნაძვისხის და შეგვიძლია რომ ეს გამოვიყენოთ, რაც მთავარია როგორ წინა დააღნიშნე, ეს უნდა იყოს ფესვიანი, უნდა იყოს ასე თქვა ცოცხალი, სასურველია რომ აი ამას კონდეს თავისი ცოცხალი ენერგეტიკა, შემდეგ ეს უკვე პირველ თებერვალს შეგვიძლია გავიტანოთ და გადავრგათ ესე ვთქვა ღია გრუნტში ტყეში ჩვენს და სამყაროს ვაჩუქოთ. ვაჩუქოთ, ეს ჩვენი შენაწირი იქნება გარკვეული, თუ ამის საშუალება არის. შეგვიძლია მორთოთ შემდეგ ნაძვისხი გარკვეული პერიოდის შემდეგ უკვე აივანზე, კონდეთ აივანზე თუ ამის საშუალება, თუ არა და ამ შემთხვევაში უკვე და ზარ მე მაინტერესებს ესე იგი ჩემი დაბადების დღე ხო 24 იანვარს არის. აი წინა გადაცემის დროს მეკითხეთ, ანუ გადავწყვიტე რომ მოკლედ ნაძვისხე ვიყიდო ქოთანში და შემდეგ მეთქი 24 იანვარს რაღაცნაირი ჩემი მხრიდან სამყაროსთვის თქო და ეხა პირველი თებერვალი რო აღნიშნოთ როგორ მოვიქცე თუ შემიძლია 24-ში? არა, თქვენ დაბადების დღეზე ახერხებთ ამ რიტუალს და ამ შემთხვევაში საკმაოდ კარგია სასოცხლო ძალის ჯანმრთელობის მოსაზიდეთ დაბადების დღეზე დარგული ხე იმ წელს აძლიერებს ჯანმრთელობის მდგომარეობას, კეთილდღეობას, ამიტომაც ყველას ვურჩევ თუ ის პერიოდი არ არის როცა ეს თქო და ხე ირგვება, მაგალითად ვის დეკემბერში აქვს ახლა დაბადების დღე, შეიძლება შეიძინოს, მაგრამ იმ პერიოდში როცა ეს საჭირო არის დარგოს. ახალ წელს რაც მთავარი არის, რომ ეს ცოცხლო ენერგიები მოვიზრდოთ, ცოცხალი ხე ფესვიანი იმიტომ არის კარგი, რომ აი ამ სიმბოლურად წარმოადგენს გახარებულ ხეს და თუ მაგალითად შეგვიძლია ისეთ რაღაც გავაკეთოთ, რომ ეს ხელოვნური ნაძვისხე კონდეს, როგორც ასე ვთქვათ, ვიზუალური გამოსახულება, მაგრამ თუნდაც ერთი პატარა ნაძვისხე სადმე ცოცხალი უნდა იყოს აუცილებლად, იმიტომ რომ ამას თავის დადებითი ენერგია აქვს და განსაკუთრებით აი ნაძვისხის ნაძვის ასე ვთქვათ ხეს თვითონ ამ შემთხვევაში შეიძლება ეს იყოს როგორც ტოტი, როგორც ამ შემთხვევაში მისი რაღაცა ნაწილი, გირჩები და ასე შემდეგ, აი მისი სუნი, აი ამ ცენარის უბრალოდ ხის სუნი სახლში უნდა ტრიალებდეს, იმიტომ რომ მას ისი აგვარიდებს ბოროტ ენერგიას, ნეგატიურ ძალებს, ამიტომაც სასურველია რომ აი ამ პერიოდში როცა ენერგია სამყაროში ძალიან დაბალია, ზოგადად ძალიან ქვემოთ არის დასული, სასურველია რომ დამატებითი საცოცხლო ენერგიები სახლში შემოვიდეს. ესე იგი მე როგორც მივხვდი, ჩემსავით იგივე ვინც 22 იანვრის შემდეგ პირველ თებერვლამდე არის დაბადებული, შეუძლიათ მსგავსად მოიქცე როგორც მე, ანუ აჩუქონ სამყაროს ეს ცოცხალი ნაძვისხე, რომელიც ექნებათ ახალი წლის ღამეს, თუ არა და ამას ვაკეთებთ უკვე პირველ თებერვალს, ხო? კი, პირველ თებერვალს და არ დაგვავიწყდეს ის, რომ აი ამ ასე თქვა ახალი წლის პერიოდში ნაძვის სუნი სახლში უნდა იდგას.
შეგვიძლია ვიყიდოთ კედრის არომა, ასე ვთქვათ, ზეთები, რომლის სურნელი სახში დადგება და ეს ახალი წლის პერიოდს განსაკუთრებით ესე სასიხარულოს. კი, ნამდვილად. ეხლა მაინტერესებს სათამაშოებს რაც შეეხება. აი, როგორ არის წორი? ხშირ შემთხვევაში, აი თუნდაც ჩემს მეორე გადაცემაში მოდიან ჩემთან სტუმრები, ვეკითხები ხოლმე, ანუ ახალ წელზე როგორ გვაქვს საუბარი და ბევრი აღნიშნავს, რომ ტრადიცია აქვს ის, რომ ყოველ ახალ წელს ახალი სათამაშო უნდა იყოს. აქვს მნიშვნელობა რა სათამაშოები იქნება თან? აი, რაღაცა კარგად რო დავცადოთ თუ რა ქვია ამას, აი რაღაცა ნაძვის სხემაც რომ გაითვალისწინოს ჩვენი სურვილები, აი მსგავსი რაღაცა არსებობს? ცუდად საჭირო არის, რომ ალბათ 1-2 სათამაშო დავამატოთ ნაძვის ხეს, ეს სასურველი ამბავი. ახალი, ანუ ყოველ წელს. ხო, თუნდაც 1-2 ცალი შევმატოთ, თუ შეგვიძლია ჩვენ თვითონ დავამზადოთ ხელით, ასე ვთქვათ, გამოძერწოთ. ნიჭი თუ გვაქვს? ხო, გარკვეული პრაქტიკები არის და ამის მოძებნარც ერთული არის ინტერნეტ სივრცეში, როგორ ხდება სათამაშოს დამზადება. მაგრამ ძირითად შემთხვევაში სათამაშოები იმდენად მნიშვნელოვანი არ არის, რამდენადაც მისი განათება. რაც უფრო ელვარეა, რაც უფრო ნათელია, რაც უფრო ბრწყინავს, ასე თქვა, ჩვენი ნაძვისხემით, უფრო დადებითი ენერგია შეუძლია რომ სახლში შემოიტანოს. ეს მარტო ნაძვისხეს ეხება თუ იმ კონკრეტულ თაღსაც? ხო, სახლს, აი ამ პერიოდში, ახალი წლის პერიოდში უნდა მოვიხმაროთ ბევრი ელექტროენერგია. ამ შემთხვევაში განათებული, შემდეგ თვის ბოლოს კარგი გადასახადით გვექნება. ხო, იმიტომ რომ აი ამ პერიოდში ნათელი ძალები სამყაროში არის დაბლა დასული, შესაბამისად გვჭირდება რომ შემოვიტანოთ ეს სინათლის ენერგია სახლში, ამიტომაც რაც უფრო მეტი განათება, რაც უფრო მეტი სანთელი, რაც უფრო მეტი ეს ფერები იქნება სახლში მოცული, მით უფრო დადებითი ენერგია შეიქმნება ჩვენ სირკულში. ეს შეიძლება ეს სანთელი ხო ცოტა დავტოვე მე დაბადების დღისთვის? მე რაღაცა განსაკუთრებით რომ მემზადები შეიძლება. დაბადების დღის სანთელი ცალკე გვაქვს, ამიტომ თქვენ შეგხვდებათ. მადლობა. შეგხვდებათ და გექნებათ ჩვენი პერსონალური დაბადების ისეთი სანთელი. ბედნიერი ვარ, დიდი მადლობა. აი წინა ოთხ შაბათიდან მიხარია ეს რომ პირველად ცხოვრებაში იქნება ჩემ სახლში მოდგენილი ქოთნის ნაძვისხე, ცოცხალი ნაძვისხე და ის რომ პლუს არ ვიცი, აი ეხლა რომ ვაჟღერებ ამ ინფორმაციას, ეს კარგია თუ ცოტია ისე? აი ის რომ დაბადების დღეზე უნდა გავცე თუნდაც. ჩვენ სურვილი გაქვთ და ამას აუცილებლად აისრულებთ. ხო, აბარა. სხვა, ესე იგი ნაძვისხის თემაში ვიღეთ. ძირითადი ფერები არის ოქროსფერი, თეთრი და რაც შეიძლება ასე ვთქვათ ბრჭყვიალა და ნათელი, ეს ყოველთვის ახალ წელს თან სდევს და შესაბამისად შეგვიძლია ეს ფერები, ეს ტონები შემოვიტანოთ სახლში. ბრჭყვიალა, ესე იგი. ტანსაცმელიც, ესე იგი, ყველაფერი უნდა შევეცადოთ, რომ იყოს ამ ფერებში გადაწყვეტილი, ესე იგი. მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, აქტიური ფერები, ისეთი ფერები, რომელიც ქმნის აი ამ საახალწლო განწყობას, უნდა მოვერიდოთ მაქსიმალურად ისეთ მუქ ფერებს, რომელიც არ ქმნის საახალწლო განწყობას. ეგ მეგონი ნებისმიერ ახალწელს არის, ხო? ეგრე თუ არის რომელიმე კონკრეტული, თქვათ, ისეთი ახალი წელი, რომ შეიძლება რომ შავი იყოს საჭირო, რომ გვეცვას. არა, ეხლა შავი ამ პერიოდშიც დაშვებულია, რომ ვთქვათ, მაგრამ თუ შავს ჩავიცმოთ საახალწლოს უფრაზე, უნდა კონდეს ისეთი ატრიბუტიკა სამაჯურიანი, ასე ვთქვათ, თუნდაც დამატებითი აღჭურვილობა ტანისამოს, რომელიც გამოანათებს და აი ამ შავს უფრო, ასე ვთქვათ, ლამას ფერად გადის. შეგვიძლია შავი, რომელიც ელვარებს. შავი, რომელიც ელვარებს, თუმცა მე მაინც არჩევანს თეთრზე ან ბრტყვიალა ოქროსფერზე გავაკეთებდი. წითელი, ოქროსფერი, მწვანე, ძირითადი ფერები, რაც არის თუნდაც ლურჯი, ყვითელი, ეს ყველაფერი კარგი წარმატების ომტანი ფერებია. შესაბამისად, ეს რეკომენდირებული ფერი, ხა ოქროსფერი დასაცმელი ცოტა უცნაური იქნება, მაგრამ არის ოქროსფერი დეტალები. კი, აბარა, რაღაცა ბრტყვიალებით გამოწყობილი, გაწყობილი ლამაზად. შეგვიძლია 20 წვიმები მოვისხათ. და რაც შეიძლება, ესე იგი, ყველაფერი მაინც არის დამოკიდებული ალბათ განწყობაზე, ხო? განწყობა. განწყობას რაც შეეხება, ახალწელს ზოგადად მოსდევს ქაოსური ემოციები, ცოტათი განწყობის სწრაფი ცვლილება. ამიტომაც ხო, უნდა ვეცადოთ, რომ პოზიტივი შევინარჩუნოთ. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ახალი წლის დასაწყისის პირველი საათი, ანუ როცა აი შემოვიდა ახალი წელი, მაშინ სამყაროში მაქსიმალურად მაღალი ენერგეტიკული ველია. აი ამ დროს ჩაფიქრებული სურვილები, განხორციელებული მოქმედებები, წაკითხული ლოცვები და ამ შემთხვევაში ყველა ის მოქმედება, რომელიც სახლში
ხდება ძალიან დიდ გავლენას ახდენს ყველაფერს. საერთოდ ამბობ რომ აი ზუსტად 12 საათზე უნდა ჩაიფიქრო სურვილიო. ანუ ერთ სურვილზე თუ როგორ ხდება? ერთი წუთი. ანუ თუ შეგვიძლია 12-დან პირველ საათამდე მოხდეს თუნდაც თუ იმ მომენტში. ნახეთ როგორ არის პირველიდან 1 საათამდე, როცა მაქსიმალური აქტიური პერიოდია ისრიან ფეერვერკებს არის ყველაზე იმობს. ხო აი დღესასწაულის მომენტი იქნება, აი მაშინ არის ძალიან ძლიერი ენერგია სამყაროში, აი ამიტომაც უნდა შევქვნათ ეს ამბავი, როგორც აღვნიშნეთ, აღვნიშნე სუფრის, ასე ვთქვათ, ქვემოთ ან თეფშების ქვემოთ უნდა იყოს კუპიურები განთავსებული და რომ დაბრუნდებიან აი მაშხალის როლის შემდეგ სახლში, უნდა აიღონ ყველამ თავის კუპიურა და ჩაიდოს საფულეში. აჰა, გასაგებია და მეკვლეობას რაც შეეხება, აი რამე არის ისეთ განსაკუთრებული, თქვა არ შევხვდით სახლში და ვბრუნდებით სახლში. Ну, ტკბილეული, ხო? Албат, როგორც ყავთ, თუ არის კიდევ განსაკუთრებით რაიმე ისეთ. ტკბილეული, ბროწეული, მარცვლეული, რკო და ასე შემდეგ სანთლები არის ძალიან მთავარი. მთავარი არის მოსურობა და გული, რომელთაც ადამიანი შედის ამ სახლში, რა შეაქვს, ხო? ხო და აი რატო ამბობენ ხოლმე, რომ ზოგსო, სხვა შორის მე სადაც ჩავდივარ, ყველა ოჯახდება. არ ვიცი რატო ხდება. ანუ სხვა მხრივ არ ვიცი ხა კარგად არა აქვთ დაცდილი, მაგრამ ის ადამიანები ვისაც წლების განმავლობაში შვილი არ უჩდებოდათ, იყო რამოდენიმე ჩემი დაქალი მეგობარი, ვისთანაც მივსულარ, რაღაც ალბათ დაემთხვა, თუ მართლა არსებობს ეგეთი რაღაცა ის. ვიცერ. რა არის იცით, რომ ზოგადად სუმოსურვება არის. თუ ეს ხალხის მოგონილი ანუ. არა, არა, მოქმედებს, იმიტომ რომ აი ეს ადამიანი წლის განმავლობაში ტოვებს გარკვეულ ენერგეტიკულ კვალს, რომელიც რა თქმა უნდა გავლენას ახდენს, ასე ვთქვათ, მეკვლეობის და ზოგადად აი ეს ფეხბედნიერობის ამბავი ყველა სტუმარს ახასიათებს. ვერ ვიტყვით ისე, რომ რაღაც სტუმარი თავის ენერგიას სახლში არ ტოვებს, ამიტომაც ამას განსაკუთრებული ენერგეტიკული მომზადებაც ჭირდება. მაგრამ ითვლება, რომ თქვენც უნდა ქსიამოვნებდით ადამიანი, ვინც მოდის და მასაც უნდა სიამოვნებდეს, რომ თქვენთან მოდიხართ, თქვენთან მოდის და ამ შემთხვევაში ეს ორი დადებითი ენერგია თუ იკრება და მისი სურვილი არის, რომ წარმატება მოგიტანო, გაუწევა წარმატება. ამიტომ ხშირად გამიგია ზოგჯერ ემალებიან ხოლმე ადამიანს, მაგას ძალიან ცუდი ფეხი ჰქონდა, ეგრო წინა წელს იყო ჩემთან მოსულიო, ძალიან ცუდად დავცადეო და მე 12 დღე გაწერილი მაქვს. მართლა? სად უნდა მივიდე? ანუ თქვენ შემთხვევაში ყველაზე მეტად რომელი აი ეს სფერო იწევს წინ წელს განმავლობაში? მატერიალური კეთილი. მატერი. ოჰ, აბა 12 კი არა, მანამდე 21 დეკემბრამდე ბევრი იქნება. მე როცა ამ შემთხვევაში ზოგადად იშვიათად, თუმცა მაინც ყოველთვის ვცდილობ, რომ ოჯახში კეთილდღეობის ენერგია შევიტანო, თუ ესე ხდება ხოლმე. და ანზორ, ამბობენ კიდევ რომ ცხოველი არისო კარგია. ამასთან დაკავშირებით იგივე აი ძაღლთან დაკავშირებით რას გვეტყვით? იმიტომ რომ ბევრისგან გამიგია რომ ძალიან კარგია, როცა ლეკოი, ძაღლი, ოჯახის წევრი თავისთავად იქნება მეკვლე. მე ვიცი რომ თქვენს გყავთ და ანუ რამდენად არის ხოლმე ხშირად? არა, მეკვლე ცხოველი იცით რა არის, რომ სასურველი არის, რომ ეს ამ პატარა ბავშვებს ამბობენ ყველაზე უფროსი წევრი ოჯახის იყოს, ესე ვთქვათ, გაცნობიერებული და ასე ვთქვათ მართველი, ვინც არის ოჯახში, ვინც არის ძირითად შემომტანი ოჯახის წევრი. ესე იგი მე უნდა შევის და მან უნდა აღასრულოს, აი ხშირად ააკეთებენ ისე, რომ ბავშვებს უშვებენ, ბავშვებს აყრებენ. კამფეტებს ხო შეგვიძლია ბავშხელი ჩავკიდოთ, მაგრამ ძირითადი მეკვლე ოჯახის უნდა იყოს ის, ვინც არის უხუცესი აი ამ ოჯახის. აჰა, გასაგები, აი არ ვიცოდით ეს და კარგი ინფორმაცია გავაჟღერთ. და შესაბამისად დაანჩენმა წევრებმა ოჯახის უნდა მოემზადონ შეხვდნენ და მთელი დღის განმავლობაში თავს უნდა შემოევლონ მას, რომ ასე ვთქვათ, კარგ განწყობა ბუნებაზე იყოს ჩვენი მეკვლე. კარგი, და აი სუფრასთან დაკავშირებითაც რომ ვთქვათ და შემდეგ უკვე სარეკლამო რგოლი და მსმენელს დავთ. შეხუთული ამ შემთხვევაში არა გვაქვს. რაიმე ისეთ განსაკუთრებული არის, რაც უნდა გქონდეს.
მთავარი არის რომ იყოს ბროწეული, იყოს ჩურჩხელა, იყოს გოზინაკი, აი სამი ქართული ენერგეტიკის მატარებელი არის, ყოველას თავისი ბუნება აქვს. საბამისად გოზინაკი ეს მატერიალურ კეთილდღეობას, ოჯახის კეთილდღეობაზე აგებს პასუხს, ბროწეული სიყვარულზე და ჩურჩხელა ამ შემთხვევაში ეს არის გონიერი, გონიერების სიმბოლო, ამიტომაც შეგვიძლია რომ აი სამი აუცილებელია და თუნდაც ვისაც სხვა ასე ვთქვათ დამატებითი რაღაცების საშუალება არ აქვს, აი ამ სამ რაღაცის ამით შემოიფარგლოს. შემოიფარგლოს საკმარისი იქნება სრულად. თუმცა აი ქართველებს ალბათ დამეთახვებით მაინც გვიყვარს აი ეს რაღაც ბარაქიანის სუფრა და რაღაცა სხვანაირად ვემზადებით კიდევ ალბათ უფრო სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით ახალწელს, იმიტომ რომ მართლა აი რაღაცა სართულები რომ არის სუფრაზე წარმოდგენილი და ესე იგი მაღაზი მთლად არ არის დამოკიდებული, მთავარია იყოს ეხა ზოგს აქვს საშუალება, ზოგს არ აქვს და ნახეთ მთავარი აი ყველაზე მინიმალური რაც სახლში ოჯახში უნდა იყოს ახალწელს ეს არის ბროწეული, ჩურჩხელა და გოზინაკი. გოზინაკი. აი სამი რამ თუ კი იქნება წარმოდგენილი. დანარჩენი უკვე სრული სამეფო. შეგვიძლია გავაკეთოთ სხვადასხვა რაღაცაები. კი. შეიძლება ხორბალით და იყოს სუფრაზე აუცილებლად, ასე ვთქვათ, რაღაცა ჯამში ჩაყრილი, მასში კამფეტები, ხურდები, აი ამ ხურდების ბარაქის ენერგია, შკო და სხვადასხვა დამატებით საშუალებები, თუმცა საკვები ხო, რადგანაც მაინც ჩვენ იმ პერიოდში შევდივართ, რომ ხორცი უფრო უნდა შევზღუდოთ. მარხვიდან გამომდინარე თუნდაც ხო? თუნდაც მარხვიდან გამომდინარე, თუნდაც პერიოდიდან გამომდინარე, ნუ სასურველია რომ ხორცი იყოს მინიმალურად წარმოდგენილი, მაქსიმუმ მეგრული კოჭი. აჰ, მეგრულის, მეგრულს ამზადებს რატომ ახსენებ ხოლმე? არა, მაინც ამ წელს სასურველია რომ ხორცი მინიმალურად დავიყვანოთ ხუმრობით. არ ვიცი, თევზეულს ესეთი ესთერული მიმართულება არა, შეგვიძლია გქონდეს, ნუ ყოველ შემთხვევაში იცით რა არის, რომ დღესასწაული გრძელდება არა მარტო პირველში, ხო, გრძელდება მთელი პირველი 15 დღე. ჩვენთან დაუსრულებლად გრძელდება. ხო, ამიტომაც აი ეს 15 დღე საახალწლო პერიოდის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ყოველ დღეს განსაკუთრებული ამბები გქონდეს და შესაბამისად აი 7-ის შემდეგ, როცა მარხვა უკვე თავდება, ეს ხორცეული ამ შემთხვევაში უფრო სასარგებლო და საინტერესო იქნება. აი პირველ პერიოდში უფრო მეტი დრო დავუთმოთ გართობას, მოკითხვას, მილოცვას, სიტყვებას და ასე შემდეგ. თავარი ეგ არის ალბათ. განწყობა და განწყობის გადაცემა სხვა ადამიანს, ეს რუნოა. კარგი, შემდეგი ჩართვა დავუთმოთ ხო ჩვენს ძვირფას რადიო მსმენელებს. მოგწერეთ კითხვა, დაბადების სრული თარიღი, სახელი და გვარი, კონკრეტული კითხვა გამოგვიგზავნეთ. გავაგზავნოთ გადაცემა გზა ჯვარე, დინი ეზოთერიკოს ანზორ ოდიშარიასთან ერთად და მოდით გავესაუბროთ, ანუ ის ჩართვა როგორც უკვე აღნიშნეთ ეთმობა ჩვენს ძვირფას რადიო მსმენელებს, ყველა იმ ადამიანს ვინც გვიყურებს, ვინც გვისმენს, ვინც მოკლედ ყოველ ოთხშაბათ ჩვენთან ერთად არის და ვისაც უყურებს ჩვენი გადაცემა და ჩვენი გადაცემის მეშვეობით ხემძღვანელობს, ასე ვთქვათ. მივესალმები ანზორის კიდევ ერთხელ და გავესაუბროთ ჩვენს რიგით პირველ რადიო მსმენელს. საღამოშვიდობის. გამარჯობათ, როგორ ახართ? კარგად თქვენ? როგორ ხართ? მადლობთ, მადლობთ. მომიკითხე ბატონი ანზორი. აი, ესმის პირადად მოიკითხეთ. მადლობა. ფაქტს უნდა ვესაუბრო, გავესაუბრო სხვა დროს, ხო შეიძლება ტელეფონით. ბატონო, ტელეფონით, მის ტელეფონში არ ბატონ ანზორს. გისმენთ, პირდაპირ ეთერში ვართ. ხო. პირდაპირ ეთერში ხარხება, სხვა დროს თუ შეიძლება რომ გავესაუბრო. აი, კი ბატონო, შემდეგ 4 შაბათს დაგვიკავშირდით მაშინ. არა, მანამდე, აი მანამდე სხვა დროს. მაშინ შეგზიათ მე ასპიროზას ტელეფონის ნომერი გამოვაცხადე და რეკეთ ჩაიწერეთ. მიწერია, მიწერეთ ხო შეიძლება რომ დავეკონტაქტოთ. კი ბატონო, თუ გნებავთ შეგახსენებთ საკონტაქტო. ხო, კი, ვიცი. აი ხო მიმაიტეს ვარ 72 წელს აბადებული 24 დეკემბერს. როგორი იქნება ჩემი მომავალი? 24 დეკემბერს, ხო? კი, კი, კი. კარგით, მადლობა. ნახვამდის. მადლობა თქვენს. დაველოდოთ პასს. თქვენც ასევე კარგად ზანდებოდეთ, ვენიერად მადლობა ზარისთვის. დაგემშვიდობებით. შემდეგი 2023 წელი ბევრად უკეთესია ვიდრე
ține 7 წელი, შესაბამისად გამოსვლის პერიოდია გარკვეული სირთულეებისგან, ემოციური ბლოკებისგან, იხსნება ახალი შესაძლებლობები, უნარები და გვაძლევს იმის საშუალებას, რომ სხვადასხვა სფეროში წარმატებას მივახციოთ, ამიტომ საკმაოდ კარგი წლის დასაწყისი არის ქალბატონისთვის 2023. Ei, bătăna mă dita ca gawe să obrot câte mori gradiom svenel. Sagam și dobis. Sagam și dobis, moge să am vedit. Moge să am vedit. Mă interesept iradi. Da, bădi din tarihia. Ata s-a scris să mă zătecumetit lis, oții aprilie. Oții aprilie, concretul Adamian Tantu Zogadet. Anu, sam sa huris mhil mă interesept. Ai kneba uriata s-o zda sa mțelit. Aha, samsahure, kibetan. Didi madloba davelo dot pasoks, madloba, kargadzade vodet, venierat. Ai, kide vertrat, eu msmenel, smoglit o tonă ben hobby, ce ai msmenel, biro sa telefonul zare, psa, prunak, lebat pasok, hop, tada, idres, kada utruitorum. Aba ne zgavot. Ok, dava balans od sota. Შესაბამისად, ამ ადამიანისთვის კარიერული კუთხით შემდეგი წელი 2023 წელი დადებითი პერიოდია. Აქ არის შესაძლებლობა გარკვეული გზების, ახალი ადამიანების კონტაქტების პოვნა, რომელიც ახალ გზაზე დააყენებს ადამიანს, ახალ რაღაცებს შესთავაზებს. Მოკლედ, შემდეგი წელი არის საკმაოდ დადებითი ამ პერიოდში, უფრო ეს თქვათ გზაზე დადგომის პერიოდია, როცა იმ სამსახურს, იმ კარიერულ წარმატებას სიკარგებს შემოიტანს გარკვეული ადამიანები თქვენ ცხოვრებაში, რომელიც ჭირდებათ. Კარგით, მოდით ახლა ამოვიკითხოთ ხო SMS-ი და შემდეგ ისევ სატელეფონოც არის. გამარჯობა, 25 ნოემბერი 1986 წელი, ნუკა. 1986 წელი, ნუკა, ვეძებ სამსახურს, ამიტომ მაინტერესებს რამდენად კარგი პერიოდია, ვიშოვი თუ არა, რა რჩევებს მომცემთო. Ცოტა უფრო მეტი გააქტიურება მართებს ამ ადამიანს. Არის გარკვეული სირთულეები მის დაბადების თარიღში, რომელიც ხელს უშლის, რომ წარმატებას მიაღწიოს სამსახურეობრივ ამბებში. Თუმცა მარტის შემდეგ ეს ამბავი უფრო ჰარმონიული და მშვიდი ხდება და უფრო ეზდება შესაძლებლობები და წარმატების მიღწევა უფრო მარტივი გახდება. Კარგით, ნახოთ ახლა ვინ გვირეკავს. Საღამოშედობის. Alo. Სამწუხაროდ არის მის. Დავაოდოთ მორი გრადიომ სმენელს და აი ისიც. Საღამოშედობის. Საღამოშედობის. Ჩემო თაკვე და მოესალმები. ბატონ ანზორ ოდიშარია და მოგესალმებით. Ქვენთვის და სრულიად საქართველოსთვის და მაინტერესებს 79-13 მაისი ზოგადად ოჯახური მდგომარეობა და ჩემი ბიჭის მინდა შემდეგ კიდე თუ შეიძლება 1900 რომელი წელი 79-13 მაისი აი ჯანმრთელობის მხრივ მაინტერესებს და ზოგადად ოჯახური მდგომარეობა აჰა და ბიჭი კიდე შულზე გინოდოთ რო გეკითხათ ხო Bătună? Cine vigățează ca interesem de-ați șuză, ხო? Bici de mai interesează, o tmăză ciudmeti plis, o zati aprilie. Samsahuri șețul asa îndacau și debit. Romeli mai si? Și-o zâmbzau roba unda, sa zâmbzau care țasă, de mai interesează, tu au surul treba. Cine vgai mea ori taba de bistarigi? O tmăză ciudmeti plis, atât să o tmăză ciudmeti plis, o zati aprilie. Madloba, kargit. Madloba, nahvamdis. Nahvamdis, bednierat. Shedobian sagamos geisurvebt. Madloba, rom dagvireket. Ese ge Viber nomeri 596-96-7000, mogzoret asove chvens Facebook gverdze, kitkva dasvit live videos komentarebshi.
და ვაიბერში გვიკავშირდება ადამიანი, ანუ ვაიბერიდან არ ხდება სად ტელეფონოს არის მიღება, ქრისტი ქვია მგონი და იქნებ მოგწეროთ მოკლე ტექსტური შეტყობინება, რომელსაც ამოვიკითხავ. Კარგი, რა შეეხება ბიჭს ამ შემთხვევაში, მოგზაურობა, გადასვლა ამ შემთხვევაში, სხვაგან საზღვარგარეთ საცხოვრებლთან ასე შემდეგ. შემდეგი წელი ამისთვის მიზან შეწონილია უბრალოდ აპრილის შემდეგ. Ანუ აპრილამდე მსგავს გადაწყვეტილების მიღება არ არის მაინდამაინც სასიკეთო. Რაც შეეხება წარმატების მიღწევას, ასევე აპრილის შემდეგ, ანუ ეს პერიოდი ბევრად წარმატებული იქნება. ანუ აპრილი. სამსახურებრივი კუთხით და ასე შემდეგ, ანუ დავალოდოთ ამ პერიოდს, ან მოემზადოთ ამ პერიოდისთვის. Ანუ საუკეთესო ესე იგი აპრილის თვე. აპრილის შემდეგ, ნუ აპრილის პერიოდიდან უკვე ბევრად უფრო დადებითი პერიოდი იწყება მისთვის. Რაც შეეხება ქალბატონს, ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ცოტა პრობლემატური. ამიტომ შემდეგ წელს აუცილებელია რომ ყურად ღება მივაქციოთ სისხლის ეს თქვა მიმოქცევას და ამ შემთხვევაში ძვალსახსროვან სისტემას გადამანათ ორგანოებს უკეთეთ, ანუ გამოკვლევები გარკვეული შეიძლება რომ ჩატარებული იყოს პროფილაქტიკისთვის. რაც შეეხება ოჯახის კეთილდღეობისთვის, წელიწადი ბევრად ეს თქვა ჰარმონიული, მშვიდი, დადებითია, ანუ ისეთი განსაკუთრებული სირთულეები არ იქნება, უბრალოდ უნდა ეცადონ, რომ მაქსიმალურად შეინარჩუნა ის გზა, ის წარმატების პერიოდი, რომელიც აი წლის განმავლობაში დაიწყება პირველი ნახევრის მანძილს, ან დაახლოებით მეხუთე თვემდე. მეხუთე თვის შემდეგ უფრო წარმატებული პერიოდი ელოდება ზოგადად ოჯახს. 01 11 71 ეს ის ქალბატონი რომელიც ვაიბერში გვიკავშირდებოდა და გამოგზავნილი აქვს მოკლედ ამოვიკითხოთ 01 11 71. სხვა არაფერი არ არის გამოგზავნილი ალბათ არ ვიცი 21 კი ბატონო, ну დაახლოებით ესე ვთქვათ, შემდეგ წელს მის ცხოვრებაში აღდგება სამართლიანობის პრინციპი და მიაღწევს იმას, რისი სურვილიც აქვს, ეს ოქროშუალედური პერიოდი აქვს, შეუძლია რომ ყველაფერი ის რას დაკამდე ეს თქვა დაკარგულად თვლი და მიუღებლად თვლი და თავის თავს თავის ცხოვრებას თქვა გარკვეულ რიტმში და ჩაეყენებინა, შემდეგ წელს ამის ძალები ეძლევა. 07-10-1991 წელი, ფინანსური მდგომარეობა 2023 წელს, კარგი პერიოდია თუ არა სწავლის დაფინანსებაზე განაცხადის შევსებაო. ნინი. თებერვალში, კი ბატონო. თებერვალში, ესე იგი აქტიურად შეავსოს და სავარაუდოდ ალბათ იქნება, ხო? მაღალი ალბათობა. გამარჯობა, მაინტერესებს ზოგადი მდგომარეობა 10. ერთი წუთით. 10 02 1990 წელი. ხო, ვაიბერი დამკითხულობ. ვაიბერსაც რომ დაუთმოთ. Tango გწერს ალბათ საკუთარ თავს. 10-02-1990 რა გვაინტერესებდა? თუ უბრალოდ დაბადების თარიღია. აი ნახო, გამარჯობა, მაინტერესებს ზოგადი მდგომარეობაო. 10-02-1990 წელი, Tango. ნახეთ როგორ არის შემდეგი წელის შემდეგი წელი, განსაკუთრებით მოერთოს მარტის პერიოდს, დანარჩენი პერიოდი ბევრად დადებითი არის. არ უნდა გადადგეს ის ნაბიჯები, რომელიც მას დააზიანებს პარტნიორულ ურთიერთობებში, ზოგადად ურთიერთობებში, არ უნდა მისცეს პირობები ისეთი, რომელიც ასრულებად მას გაუჭირდება, რომ არ შეექმნას ემოციური, ენერგეტიკული პრობლემები. წელი ნორმალურია, შავთავოთ, რომ ეს თქვა, მას შეუძლია მიიღოს საჩუქარი, სხვა კუთხით, სხვა რესურსებით, შეხედოს სამყაროს, გამო იყენოს წარმართოს თავის ცხოვრება უკეთესობისკენ, თუ მას არ დააზიანებს ის ადამიანები, რომელიც მის ირგვლივ იქნებიან, ასე ვთქვათ, მისი რესურსების ბოროტად გამოყენების სურვილით. ნათი აქვს წერს, იქნებ მეც მოვხვდეო. 1979 წელი, 22 აპრილი. 2023 ზოგადი, კარიერა, ჯანმრთელობა, ფინანსური მდგომარეობა. Zogadi situația interesează să se ghe.
balansirebul periodi ari, samada menistus oretas 23 წელი, განსაკუთრებით დადებითი პერიოდი შეგვიძლია ჩავთვალოთ უკვე წლის შუა პერიოდი, ესე ვთქვათ, ეს არის აპრილი, მაისი და ასე შემდეგ, თებერვლის პერიოდი და იანვარი უნდა ერიდოს, ან ამ შემთხვევაში არ უნდა გაართულოს კონფლიქტები და დაძაბულობები, ურთიერთობები უნდა მივიდეს გარკვეულ ეს თქოს შეთანხმებამდე, რომ მის ცხოვრებაში არ წამოვიდეს ქაოსი. დანარჩენი წელი ნორმალურია, ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ მის წლის იმედი უნდა გქონდეს. აჰა, წლის იმედი უნდა გქონდეს. სატელეფონოს არ სუპასუხოთ ახლა. მოგესალმებით საღამშვიდობის. საღამშვიდობის ჩათაკო. გამარჯობათ ბატონო ანზორ. გამარჯობა. ხშირი მსმენელი ვარ და მოყვარული ვარ ეზოთერიკისა და მისათვის. გაიხარეთ, მადლობთ. ჩემ მეუღლის წელი მინდა გკითხოთ, როგორი წელი ექნება მას ოჯახისთვის და აგრეთვე მაინტერესებს ნაძვის ხე რა შუალედში უნდა დავდგათ ოთახში, რომელ სამხრეთ აღმოსავლეთით, სამხრეთ დასავლეთით, სამხრეთ ჩრდილოეთ, თუ სამხრეთ ისა ჩრდილო აღმოსავლეთით. Am შემთხვევა შეს ზონებს უფრო ფენშუის სპეციალისტებს დააკვირდით და მათი კომპეტენცია. დავატების წელი არის 1958 ფინანსები აინტერესებს და ზოგადი წლები აი ჩავწერო. რამდენი წლის არის ახლა? ბატონო? 64-ის. კიბეთ. კარგი, სხვა კითხვა ხო არ გაქვთ? არა, მადლობთ. მადლობა თქვენ. ნახვამდის. ჩვენი კოლეგა ფენშუის სპეციალისტები მართულებით კიდევ საინტერესო ინფორმაციას გვაწვდნენ, ამიტომ შეგვიძლია ვადევნოთ თვალი მათ აქტიობასაც. წელი კარგი აქვს ამ ადამიანს. ფინანსური კუთხითაც სხვათაშორის და შეიძლება ის ამბები, რომელიც აქამდე დაუსრულებელი იყო, ის შედეგები, რომელიც აქამდე უნდა მიიღო, ის ფინანსური ანაზღაურება ან სასარგებელი, რომელიც აქამდე უნდა მიიღო 2023 წელს, ნამდვილად შეძლოს. ანუ შეძლებს და მიიღებს. კარონ პერიოდი კარგია, წარმატებული, ამიტომაც წლის განმავლობაში სხვადასხვა ფინანსური საწყისები გაუმჯობესდება. ძალიან კარგი. ესე იგი, ერთი SMS ამავიკითხოთ, კიდევ ერთი სატელეფონო ზარი და დავასრულოთ ნელ-ნელა ჩვენი გადაცემა. გამარჯობა, მაინტერესებს ჩემი შვილის მომავალი. 2001 წლის 20 ივლისი და ჩემი ჯანმრთელობა და სამსახურის შესახებ. 1964 წელი 19 დეკემბერიო. თავიდან მითხრათ 1900? 1964 წელი 19 დეკემბერი. ჰმმ, კი ბატონო. რაც შეეხება 1964 წელს, ეს ამ შემთხვევაში პერიოდი გვაქვს ცვლილებების, ანუ გარკვეული ემოციური, ენერგეტიკული ცვლილებები მოგვიწევს და განსაკუთრებით უნდა შევეგუოთ რაღაცებს, რაც საკმაოდ ვერ ვეგუებოდით იმისთვის, რომ ახალი პერიოდი დაიწყოს. წლის მეორე ნახევარი ამ ადამიანისთვის კარგია, დადებითი პერიოდია, შესაბამისად უფრო გაუმჯობესდება ოჯახური კეთილდღეობა, მაგრამ აი წლის პირველ ნახევარში გარკვეული სირთულეების გადალახვა მოუწევს. რაც შეეხება გოგონას თუ ბიჭის, არ ვიცი, დაბადების თარიღს, აი აქ ცოტათი გვაქვს ესეთი მსხვერპლის როლიდან გამოსაჭირდება ფსიქოლოგიურად, ემოციურად, შეგრძნებები, რომელიც მას აქვს, ხელს უშლის, რომ მიაღწიოს წარმატებას, განვითარდეს და იმ გზაზე დადგეს, რაზეც უნდა იდგეს. ძალიან კარგი, წარმატებები უსურვოთ. გავესაუბროთ აქვე დღეისთვის უკვე ბოლო რადიო მსმენელს, სანამ დავასრულებ ჩვენს გადაცემას. მოგესალმებით, საღამშვიდობის პირდაპირ ეთერში ვართ. გამარჯობათ, მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით. სუპერ ჩალაუტოს წელი. რა მინდა ისიც რომ ვთქვათ, კითხვა მაქვს ასეთი, ანუ დაბადების წელთან დაკავშირებით არა. მაქვს საათი, რომელიც წლებს, ახლა ახალი წელი მოდის და მინდა რაღაც ერთი რაღაც წელიდან გამთავისუფლდე და მაქვს საათი, რომელიც რამდენიმე წლის წინ ძალიან ახლოს ამ ადამიანმა გვაჩუქა, შემოიტანა ოჯახში, მაგრამ რაღაცა მეც ჩვენ არ ხო ხდება, ეს რომ საკითხონის პიური არის ხოლმე რამდენიმე დაწვითი და
ძალიან არ მომეწონა და ფაქტიურად სამწლების განმავლობაში სამწლის ოკლეს ბოლო პერიოდში დედაცავით მასწავლეთ ახლა მე ხა მარტოა. ხო და მინდა რომ გავიტანო სახლიდან, მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ მე არ მომწონ, და მინდა რომ პლაჩუკო რა დავაზიანო სხვა ფიქრო არ ვიცი რა არის რამდენადაც შესაძლებელია და ისე გავაკეთო მაქსი რომ მე რამე არა, სწორად არ გავაკეთე და არ ჩავიდინო და იქნება ამის დამეხმარო თან სწორად. კი ბატონო, ნახეთ საათი, რომელსაც სხვა აქვს ჩუქნის ამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ну, მას შეიძლება მოყვეს გარკვეული ნეგატიური ენერგიები ან ასე შემდეგ. თუმცა შემთხვევაში იმ ადამიანის მიმართ განსაკუთრებული დამოკიდებულება წარმო კარგი ან რაღაცა ჩააქსოვა, შეგვიძლია გადავაგდოთ უბრალოდ ან გავიტანოთ შეხვეული გარკვეულ ნაჭერში და დავდოთ ასე თქვა სანაგო ყუთთან ახლოს თუ ვინმეს მომუნდება წაიღებს თუ არა და ამ შემთხვევაში გადააგდებენ. შეგვიძლიათ ესეთი რაღაც გააკეთოთ და იმ ადგილას სადაც ეს საათი იყო დაკიდებული ან ასე შემდეგ ჩაანაცვლოთ ახალი საათით, ახალი დროით, ახალ წელს. ძალიან დიდი მადლობა და რაღაც ხო თუ შეიძლება. დიახ. დიდი ხანია მინდა რომ მოვიდე თქვენთან, ვიტინდა თქვენთან, თქვენი კონსულტაცია მიიღება, უცნობო ძალიან მიიღება, მაგრამ იცი თქვენ რომ ხდება ასე რომ ვერ მოვედი, ვერ მოვაქცი და ცოტა თქვენს დამეხმარება, იცი რომ თქვენი შეგიძლია. ცოტათი დამეხმარება. აუცილებლად. მე ვარ მქვია და დიდი პატივით მინდა კიდე ერთი თხოვნა, მინდა რომ თქვენი YouTube-ზე განაახლოთ, არ ვიცი, თავიდან დავიწყე თქვენი YouTube-ზე ცხოვრება. ერთად საკუთროს უყურებ, თავიდან დავიწყე ამ გადაცემების ცხოვრება და კარგი იქნება თუ ამასაც განაახლოთ. ძალიან დიდი მადლობა. გაიხარეთ. დიდი მადლობა, ნახვამდის. დიდი მადლობა, დიდხანს ირეკავდი და კაია რომ არ გამფიშეთ. კარგად ზონდებოდეთ. ნახვამდის, კარგად ზონდებოდეთ. მეც გამიხარდა რომ აი დღეს გამოხვედით პირდაპირ ეთერში და დასვითის კითხვა. მოსლა ხშირად უჭირთ ხოლმე, იმიტომ რომ ხელი შემშრელი არის სხვადასხვა ნეგატიური ზემოქმედებები. და ეს ხშირად არის ეს ბრძოლის ეტაპი, რომ აი როგორმე მოახციონ. და ხშირად აღწევენ ხოლმე და მერე მათ ცხოვრება იცვლება რადიკალურად. რაც შეეხება სხვადასხვა სოციალურ პლატფორმებს, ფიქრობთ ახლა და ზრუნავთ იმაზე, რომ გავაახლოთ, ამიტომ დიდი მადლობა ამ ადამიანს, პოზიტიური ენერგია კონდეს და აი სამყარომ შეუწყოს ხელი, რომ მას აუსრულდეს ის ჩანაფიქრები, რომელიც აქვს. აზო, ესე იგი, ვისაც აინტერესებს და უნდა რომ შეიძინოს ეს სანთელი, როგორ უნდა მოიკითხონ ასპიროზაში, ანუ საახალწლო. ეს არის საახალწლო სანთლები ცენტრი ასპიროზა, ყოველწლიურად თავის მომხმარებელს, ერთგულ მომხმარებელს თავაზობს ესეთ საახალწლო სანთელებს, რომელიც უკვე გაგიკვირდებათ და 7 წელია რაც ეს ტრადიცია დავამყარეთ ეს ამ შემთხვევაში და ყოველ წელს ახალი ასე შეგიძლიათ მოიკითხოთ, შეიძინოთ და მარტო საქართველოსი, არამედ საქართველოს ფარგლებს მიღმაც და ასპიროზას ტელეფონის ნომერი 577-21-37-17 და სანამ დავასრულებ ჩვენს გადაცემას საჩუქრებზე მინდა კითხოთ, აი ხა ქალბატონო თუნდაც აღნიშნა რომ აი საათი მაჩუქესო და ახალ წელს ახალწლის ღამეს აი თუნდაც ჩვენი ოჯახის წევრებისთვის, ჩვენი საყვარელი მეგობრებისთვის, ახლობლებისთვის არის თუ არა რაიმე ესეთი განსაკუთრებული რაც კარგი იქნება რომ ვაჩუქოთ ადამიანს? სასურველი ამ შემთხვევაში რომ იყოს სიტყვა, ეს არის ჩვენი მომზადებული გოზინაყები, შეგვიძლია ვატაროთ აქეთ თელ საქართველოსში და თბილისში. ეს ძალიან სასარგებლო იქნება ენერგეტიკულად. რაც შეეხება, იცით რა არის, რომ ზოგადად საჩუქარი ყოველთვის ასოცირებული არის ის, რაც ადამიანს ახარებს. ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ადამიანს რა გაუხარდება და იმის მიხედვით რა მოიქცეთ. ხო, თუ ჩვენ ზოგადად ოჯახისთვის გვინდა, ამ შემთხვევაში ეს უფრო სიმბოლური დატვირთვით შეუძლიათ რომ ჩვენს ეს რაღაც დატვირთვის, თუნდაც ეს იყოს ჩიჩილაკი, შემთხვევაში რაღაცა ვაშლები, ხილი, ამ შემთხვევაში ეს კარგი იქნება, მაგრამ ასპიროზამ ამ შემთხვევაში ძივარგა და ჩვენ გვაქვს წარმატების ზონტანი მონეტა ფინანსური კეთილდღეობის,
რომელიც შეიძლება ყველა ერთმანეთს დაურიგოს და დაჩუქარს კიდე უფრო დიდი ძალა აქვს და ერთმანეთს შემდეგ წელს შეუწყოს ხელი ფინანსურად წარმატებული იყოს. Ne, galbūt ყველა შეიძლება. Საჭიროა. შემდეგში თქვენს გეკნებათ. Მადლობა, მადლობა და შემდეგ 4 შაბათს რაზე ვისაუბრებ. Albat ისევ და ისევ ემზადებით ხო პრინციპში ამ დაანონსებას შეგვიძლია წინასწარ დავაანონსოთ, მაგრამ ძირითადად ანუ იმას გულისხმობ ჩვენი შემდგომი გადაცემები, ანუ რომელიც დეკემბრის ბოლომდე გავა ეთერში, იქნება ყველაფერი 2023 წელზე. ის რომ მომზადებული ვიყოთ ხო თავისთავად. ეთერში ყო გზაჯვარედინი, მადლობა თქვენ რომ ჩვენთან ერთად იყავით, ბედნიერ და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. Რა არის შტაგონება? ბედის წერა, მისტიკა, დრო, სირცხვილი, შიში და სხვა. საიდან იღებენ ისინი სათავეს? Რა არის სიყვარული? სიძულვილი, წარმატება თუ წარუმატებლობა? Როგორ იქნება ჩვენი ბედის წერა? გზაჯვარედინი, ეზოტერიკოს ანზორობის შარიასთან და თაკო მილიქიშვილთან ერთად. ყოველ ოთხ შაბათს 17 საათზე. არ დაიდარდოს ეთერში.